ზუგდიდის სამხატვრო გალერეაში დღეს ია კანკიასა და 12 წლის ანზორ თოდუას ნამუშევრები გამოიფინა. ახალგაზრდა მხატვრებმა საკუთარი ნამუშევრების მხოლოდ ნაწილი გამოფინეს და დამთვალიერებელს მათი შემოქმედების შეფასების საშუალება მისცეს. მხატვრები აცხადებენ, რომ ეს მათი პირველი პერსონალური გამოფენაა ზუგდიდში და საკუთარი შემოქმედების გატანას უფრო ფართო მასშტაბითაც გეგმავენ. ჩემი პირველი გამოფენაა და სულ გამოვკიდე 13 ნამუშევარი. მე ვეცდები, რომ უფრო მოემზადო არჩი მომავალი გამოფენისთვის. მოვიდა უამრავი ადამიანი და მე მოხარული ვარ ამით. ორი მხატვრის შემოქმედების დასათვალიერებლად არტ გალერეაში უამრავი ადამიანი შეიკრიბა. გამოცდილმა მხატვრებმა დამწყებ ნიჭიერ ახალგაზრდებს შემოქმედებითი წინსვლა უსურვეს და გამოფენილი ნამუშევრები მაღალ დონეზე შეაფასეს. ძალიან ბევრი საინტერესო ნახატია, იმჩნევა მხატვრის თავის ინსპირაცია, ხედვა, სოფხედველობა და იმდენ დასაფასებელია ახალგაზრდა ნიჭიერი ადამიანის ესეთი ქმედება, რომ ხალხიც მოსულია, აფასებს. იარი მესამე კურსის, მეორე კურსის სტუდენტი არის, მაგრამ უკვე თითქმის ჩამოყალიბებული მხატვარი არის და იცი რა არის, ეს ბავშვი არის, უცა უშიშარი ბავშვი, რაღა ისეთ რაღაცებს ებმება და ჩაებმება ისეთ რაღაცებს, რომ ეს გამოიმარჯვებს. არ გეშინია შენ ტილოსი და ხატვრს არ გეშინია, ავსურად გამოიმარჯვებო. რა შეხება ანზორიკოს, ეს არის უნიჭიერესი ბავშვი. გამოფენაზე 12 წლის მხატვარმა მუსიკალური ნომრები შეასრულა. ზუგდიდელი ახალგაზრდების ნამუშევრების დათვალიერების საშუალება ნებისმიერ სურვილს მიეცემა.